ზოგადად კარგი მსაჯი ახლა ვინ მიცემდა საფინალო ტესტს, კარგი მსაჯი რო არ იყოს, თან რა მოხდა? ფეხები მოიტეხა ადრე, ეს top 14-ში ცნობილი ამბავი არის, მოთამაშე დაეჯახა და ფეხი მოიტეხა და დიდი ხანი გაუცა. საქართველოს წარი ნამყოფი, მაშინ ადრე თბილისის თასი რო იყო, Nations Cup თბილისის თასი, მაშინ მსაჯობდა, ძალიან კარგი ადამიანია. მაგრამ ახლა რა მოხდა? სამი ელიტარული ფრანგი მსაჯი წავიდა მსაჯობიდან. პირველი ჟერომ გარსესი, რომელმაც იმსაჯა მსოფლიო ჩემპიონატი და წავიდა 2019-ში. შემდგომ იყო ალექს რუისი, რომელმაც მონპელიე შესთავაზა კონტრაქტი და უცებ ადგა მწრნელად წავიდა, მაგრამ ვესაუბრებ ფრანგ მსაჯზე და მწრნელად კი არ წავიდა, ეგო ჩვენ ზურგში დანა უნდა ჩაგვარტყას და მაგითო წავიდა მანდო. ეგეთი რაღაცა მითხრა და მერე უცებ გამოაცხადა პასკალ გოზერმა, კიდე ერთ-ერთმა ელიტარულმა ფრანგ მსაჯმა, რომ ის უცებ გამოაცხადა რომ წავიდა. ну გოზერზე რაც მოხდა რომ ინგლისი უელსი იმსაჯა და ორილელო აჩუქა უელს შეცდომის გამო და წნეხს ალბათ ვერ გაუძლო ან ძალიან დაიწნეხა და ძალიან ბევრი ბულინგი მიიღო და ანუ გადაწყვიტა რომ უნდა დაემთავრებინა კარიერა და სამწუხარო დასასრული არის მაგის კარიერის მაგრამ რა მოხდა ამდენი ელიტარული ფრანგი იმსაჯი რო წავიდა ეს კაცი ახლა მეფე გახდა საფრანგეთში რა წამოწოლა რომ იმსაჯოს მაინც იქნება საერთოდ პატივს ცემეს სიმართლე არა ძალიან კარგი ადამიანია ძალიან კარგი მსაჯია ჩემთვის და ისეთია თავისი სტილი აქვს და მოკლედ თან ჩვენთვის ჩვენ აკრებისთვის ყოველზე გაძლევენ ბიულეტინს საფრანგეთში საუკეთესო ახალგაზრდა საუკეთესო მოთამაშე საუკეთესო მსაჯი ხო და ყველა ვინც ნახეთ ყველას მათიურაინელი ეწერა პირველი წელი იყო მაგის საჯობის თუ მეორე წელი სანამ ფეხს მოიტეხავდა.